გამარჯობა, მე ვარ თემურ ბოჭორიშვილი, დავამთავრე სპორტის უნივერსიტეტი, კონკრეტულად მწვრთნელთა ფაკულტეტი და ამჟამად მუშაობ ფიტნეს დარბაზ ფიტნეს ტაიმში. რატომ აირჩიე სპორტის უნივერსიტეტი? სპორტის უნივერსიტეტი ავირჩიე, იმიტომ რომ მქონოდა საკომუნიკაციო წყარო ყველა სპორტის წარმომადგენლებთან და ჩემი სპორტული კარიერის განვითარებისთვის. როდის და რატომ გადაწყვიტე ფიტნეს ინსტრუქტორობა? ფიტნეს ინსტრუქტორობა გადავწყვიტე კოვიდის პერიოდში, როდესაც ვარჯიში დავიწყე სისტემატიურად. ამასობაში ჩემი ძმები არიან მწვრთნელები და არიან ჩემი მოტივაციის წყარო და გადავწყვიტე მეც ამ სფეროთი დავხმარებოდი ხალხს. რომელი საგანი ან ლექტორი დაგამახსოვრდა ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად დამამახსოვრდა სპორტის რეაბილიტაციის საგანი, ქალბატონი მერი პატარაია, უსაყვარლესი ადამიანი და ფიზიოლოგია ქალბატონი ლიანა კაკიაშვილი. როგორ დაგეხმარა სპორტის უნივერსიტეტი კარიერულ განვითარებაში? სპორტის უნივერსიტეტმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემ კარიერულ განვითარებაში, როგორც რეაბილიტაციის მხრივ, ასევე კომუნიკაციის მხრივ. იმიტომ რომ ზოგადად დარბაზში ძალიან ბევრი ფაქტი ხდება, ცუდად გახდომასთან დაკავშირებით, რჩევებთან დაკავშირებით, ამიტომ ჩემი თეორიული ცოდნა გამოვიყენე ყველაფერი და მაქსიმალურად ჩავდე ჩემ პროფესიაში. რა არის შენი ყველაზე დიდი მიღწევა? ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა არის, რომ პირველ რიგში ჩავაბარე სპორტის უნივერსიტეტში და სპორტის უნივერსიტეტიდან უკვე გავედი რამოდენიმე შეჯიბრზე თვითონ უნივერსიტეტის ჩემპიონატებზე, სადაც გავიმარჯვე და ეგ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი წინსვლისთვის და განვითარებისთვის. ჩემპიონები სწავლობენ აქ.